ახალგაზრდების როლი და ჩართულობა მშვიდობის მშენებლობის პროცესში თემაზე ახალციხის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შეხვედრა გაიმართა. ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს თბილისიდან მოწვეული ექსპერტები ესაუბრნენ. მათ ერთობლივად იმსჯელეს, თუ რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ ქართველი ოსი და აფხაზი ახალგაზრდების დაახლოება და მათი გააქტიურება მოხდეს. აღნიშნულ თემაზე მრგვალი მაგიდა გაიმართა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც ექსპერტები ახალგაზრდებს შეხვდნენ და მშვიდობის მშენებლობაზე მათ მოსაზრებები მოისმინეს. შეხვედრები პროექტის სამშვიდობო ბანაკების სამხრეთ კავკასიაში ფარგლებში გაიმართა, რომელიც საპატრიარქოს საქველმოქმედო ფონდ ლაზარეს მშვიდობისა და რეინტეგრაციის რეგიონული ქსელის სომხური ორგანიზაცია სიუნიკისა და აზერბაიჯანელ ქალთა ასოციაციის მიერ ხორციელდება. პროექტი ახალციხეში 2015 წელს დაიწყო და 3 წლის განმავლობაში გაგრძელდება. ადგილობრივებთან მომდევნო შეხვედრა მომავალ წელს გაიმართება. მოწვეული ყავს ექსპერტები თბილისიდან, რომლებიც მუშაობენ მშვიდობის მშენებლობაზე. საუბრობთ მშვიდობის მშენებლობის არსებულ მექანიზმებზე, რა მექანიზმები არსებობს, რა მექანიზმებმა იმუშავა, რამ არ იმუშავა, რა პრობლემები არსებობს დღესდღეობით ამ მიმართულებით და ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ახალგაზრდების ხედვა იმისათვის, რომ მათი ხედვები მივაწოდოთ მთავრობას და შევიმუშავოთ ახალი ინიციატივები. ეს შეხვედრები ტარდება სამწუხაროდ მესამე ქვეყნებში, რადგან მათ არ შეუძლიათ ჩამოსვლა საქართველოში. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ეხებოდა იმას, თუ რა შეიძლება გაკეთდეს უფრო მეტი ახალგაზრდების უფრო აქტიური ჩართულობით, ახალგაზრდების ურთიერთობის განახლების მხრივ აფხაზებთან და ოს ახალგაზრდებთან. მთავარი ბირთვი ამ პროექტის არის საზაფხულო ბანაკები, სადაც ახალგაზრდები, ქართველები, აფხაზები, აზერბაიჯანლები, სომხები ერთმანეთს ხვდებიან 10 დღის მანძილზე, ეცნობიან ერთმანეთის კულტურას, ტრადიციებს და სწორედ აქედან იშლება მე შემდგომი აქტივობები, რაც მათ დამეგობრებას, ნაცნობობას უწყობს ხელს.